Laris გაცვლით კურსსა და ინფლაციაზე დასაკვირებლად ახალგაზრდა ეკონომისტთა ჯგუფმა უცხოეთში დანერგილი მაკდონალდსის ინდექსის მსგავსად ხაჭაპურის ინდექსი შეემუშავა, რომლის საშუალებით ინფლაციის აღქმა უფრო მარტივია. Миша სესიაშვილი ყველასთვის საყვარელი ხაჭაპურის ინდექსით. Დამეთანხმებით, რომ ხაჭაპური ყველაზე უფრო იაფი და მასობრივი საკვებია საქართველოში. Ჩვენ ახლა მის მომზადებას შევეცდებით და პარალელურად დავითვლით მისთვის საჭირო ყველა ინგრედიენტის ღირებულებას. Გამარჯობა და რა გჭირდება ხაჭაპურის მომზადებლად? Ჩვენ ხაჭაპურის მომზადებლად გჭირდება ცომი, რომელიც უკვე მზადდება და მოზელები ყოფს. Მზადებული არის საკვები. Ამასთან ერთად ხოლი. Მეც ასევე გამზადებული. Გამზადებული, რა თქმა უნდა, რომ გახერხეთ გამზადებული და ფულიც იცოდა, რომ გავაფრთხილოთ და ჩადოთ გუში. Და მე გამომვა. Არაქი რომ გადავუშვოთ თავზე ზემოთ. Და კიდე ცოტაოდენი გაზი რომ ეს ყველაფერი გამოვაწყოთ. ესეც ასე რესტორან პური სახლის თონეში ხაჭაპური ჩავაკარით. ისე ხაჭაპურის ინგრედიენტების ფასი ინფლაციური მოლოდინის საკმაოდ კარგი განსაზღვრელი უნდა იყოს. ამას ყველაზე კარგად ეკონომიკის საერთაშორისო სკოლაში მიხვდნენ, სადაც ცნობილი ბიგმაკის ინდექსის ქართული ანალოგი ხაჭაპურის ინდექსი შეიმუშავეს. სამხმარებლო კალათაში ჩვენ შევყავს მხოლოდ ხაჭაპურის, როგორც საქართველოს ყველაზე პოპულარული საჭმლის ინგრედიენტები და ისეთი თანამშრომლები ყოველთვიურად თბილისის სამ სხვადასხვა ბაზარზე ვიკვლევთ ამ ინგრედიენტების ფასებს. საბოლოოდ გამოყვავს ერთი სტანდარტული იმერული ხაჭაპურის ღირებულება. ხაჭაპურის ინდექსი ოფიციალურად გამოქვეყნებულ სამხმარებლო ფასების ინდექს მიყვება დინამიკაში, ან სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ხაჭაპურის ინდექსით მიღებული და ოფიციალურად გამოქვეყნებული ინფლაცია საკმაოდ მაღალ კორელაციაშია ერთმანეთთან. სოფლიოში ცნობილი მაკდონალდსის ეგრეთ წოდებული ბიგმაკის ინდექსი ადარებს ერთმანეთს წყვიდოლობით უნარიანობას სხვადასხვა ქალაქებში, მაგალითად ნიუ-იორკში, პარიზში, რომში. სულ მალე ხაჭაპურის ინდექსი საშუალებას მოგცემს გავზომოთ არა მარტო ინფლაცია, არამედ ერთმანეთს შევადოროთ წყვიდოლობითი უნარი ბათუმში, ფოთში, თბილისში და საქართველოს სხვა ქალაქებში.